საკმარისია თქვენ დღეს რა გაკმაყოფილოთ. ხვალ აქ ხუთი თქვენზე მეტი ხალხი მოვა. მზე კიდევ მეტი დაემატება და როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ რომ ერთ დღეს გადაწყდეს ყველაფერი, რომ რამდენიმე დღეში აქ ხალხი მოაწდება, როგორც კი ახლა თქვენ პრობლემას გადაწყვეტთ. ეს არაფრით არ დაიფარება. ხვალ მოვა 10ჯერ მეტი, ზეგ მოვა ყველა, მთელი საქართველო აქ მოვა. არ გვაქვს ჩვენ საშუალება დღეს საუბედუროთ იმისა, რომ ყველას დავეხმაროთ და ყველას ყველაფერი გადავიჭართ და ეს თქვენ უნდა გაითვალისწინოთ და გაიგოთ. მე ვიცი რომ თქვენ პრობლემები გაქვთ. მე გაჩვენებთ ძალიან ბევრს, რომ თქვენზე მეტი პრობლემები აქვთ. თქვენზე მეტად განიცდიან ბავშვები ეყინებათ სახლში. თქვენ ალტერნატივას ეს უნდა მელოდეთ, თქვენ ალტერნატივას გთავაზობენ ეგ შუქი, თქვენ არ გეკუთვნით ეგ შენობა. ეგრე რომ შენობა ყველამ დაიჭიროს, როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ, როგორ უნდა მართოთ ჩვენ ქვეყანა? ესე რომ ყველამ თავისი აზრით მივიდეს და დაიჭიროს შენობა, ჩვენ როგორ მოვახერხოთ მერე სიტუაციის მართვა? ზოგიერთი ის ნაწილი, რომელიც თქვენ გიჭირავს, თქვენზე უფრო გაუბედურებულს ეკუთვნის, ისევ თქვენნაირებს ეკუთვნის. როგორ მოიქციეთ ჩვენ ასე სად ვნახოთ? ბატონო, მაგრამ. კიდევ.